მეგობრებო, მე ვარ მარი ფერსელიძე. ეს ჩემი პირველი ვიდეოა და იმედია მოგეწონებათ. სანამ მე ვიდეოს გადავიღებ, მინდა გითხრათ, რომ მე ვარ ბათუმელი. ხო, აი მე უნდა დაგათვალიერებიოთ ჩემი საიდუმლო წიგნი. მინდოდა თქვენთან ერთად დამეწერა, მაგრამ ეს ძალიან დიდ დროს წაიღებს, ამიტომ გაჩვენებთ რაც მიწერია. ამას მიყვება ასეთი კიდე უჩინარი კალამი, რომელიც ფერი არა აქვს და რო დაწერ არ გამოჩნდება და ფანარი აქვს და რო დაანათებ გამოჩნდება. ხო, მოდი დავწყოთ. აქ კიდევ არის კონვერტი და რომ შემშევდო ეს კონვერტიც არის, რომ სინამდვილეში აი ამ კონვერტში ჯდევთ გასაღები. რომელსაც შეგიძლიათ ეს დაკეტოთ, გახსნათ და დაკეტოთ. აქ წერია, ეს წიგნი ეკუთვნის უჩინარი კალამით მიწერია მარი ფერსელიძე. ასე იგი, მე ვარ. აქ რო წერია, აქ შენი ფოტო ჩააკრე, უნდა გამოჩნდა შენი ფოტო და ჩააკრა. მე მქვია რაც ქვია, ის უნდა ჩაწერო. ჩემ საყვარელ ოჯახს ეს მიწერია. აქ ის რაც მიყვარს, აი აქ რაც წერია, შენ იმაზე უნდა გასცე პასუხი და თქვენ თუ ვერ ხვდებით ა წერტილი შ ნიშნავს ასე შემდეგ. აქ ძალიან ბევრჯერ არის მოხვედრილი ა წერტილი შ. ეს საოცნებო სახლი უნდა დაგახატეთ, ასეთი საოცნებო სახლი დავხატე. ძალიან ლამაზი არ გამოვიდა, მაგრამ მე მინდა რომ სასახლეში ვიცხოვრო. ნუ მე ვერ განახებთ ახლა რა მიწერია, იმიტომ რომ ჩემი საიდუმლოებია. კიდევ თუ ვერ მიხვდით ეს S S M ამ გვერდზე შეგიძლია დაწერო სრულიად საიდუმლო ინფორმაცია შენს S S M-ზე, საყვარელი საუკეთესო მეგობარი ან S S ებზე. მისმინეთ? S S M ნიშნავს შენს მეგობარზე. შენ უნდა შეკითხო შენ მეგობარს რა აქვს საიდუმლო და უნდა ავუხსნო, რომ უნდა ჩაწეროს და ჩაწერო. აქ საიდუმლო სია, რომელიც შენ S S ებს ვუზიარებ. უზიარებ. ესე იგი, ისეთი რამ, ისეთი საიდუმლო რო გითხრათ მეგობარმა და შენ სხვა მეგობარს უზიარებ. ჩემი იდეალური არ დადაგები. აქ რაც წერია, იმაზე უნდა გასცეთ. და აქ კიდევ, აი ეს არის ყველაზე კარგი, ძალიან მიყვარს ეს. აქ წერია, მე გამხსენი კარგი ვარ. მას ნუ უსმენ მე გამხსენი მე. მათ ნუ უსმენ, ცუდებია მე გამხსენი. ყველა გაჩერდით, ყველა იცის რომ მე გამხსენს. აქ წერია თქვენს შესახებ. შენ ყველა იცის რომ ცუდი ხარ და ასე შემდეგ. ეს ვინ ხარ? თქვენი თვეები, რა თვეშიც ხართ დაბადებული, ლომის ვეფხვის. აი აქ არის და წაიკითხავთ როგორ ხართ. და აი ასეთია. ამის შემდეგ აღარ მიწერია. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. აბა კარგად!